მიახლა ვიმყოფები გორის რაიონ სოფელ ხიდისთავში, სადაც განთავსებულია ქერის ნაკვეთი 9 ჰექტარ ფართობზე. ვინაიდან ახლა ჩვენ გადავხედეთ თვითონ მიწის შემადგენლობას, მიწის ანალიზს, მინდა მოგახსენოთ, რომ მიწის პიაში არის სადღაც 8-მდე, ქერისთვის ასე თუ ისე სახარბიელო არ არის, 8-დან 8-ამდე მერყეობს მისი პიაში, ასევე ღარიბია ფოსფორითა და აზოტის ელემენტებით. ჩვენ ახლა ამ ანალიზის მიხედვით შევადგინეთ, რა თქმა უნდა, ამ მიწაზე სამუშაო გეგმა უშუალო ქერის კულტურაზე. პირველ რიგში ავიღეთ და სათესლე მასალა დავამუშავეთ პრეპარატ ბიოში, რომელიც არის უშუალოდ ფესვის სტიმულატორი, ასევე ზრდის თესლის გაღვივების ენერგიას და სწორედ ეს იყო ამ პრეპარატის გამოყენების მიზანი, რომ თესლის გაღვივების ენერგია გაზრდილიყო და ფესვთა სისტემა კარგად განვითარებულიყო. სწორედ ამის შედეგად უკვე მივაღწიეთ აღნიშნულ შედეგს, ახლა რასაც ვაკვირდებით, ნორმალური მდგომარეობა ამ მიწისთვის, აბსოლუტურად გახარებადობა არის იდეალური, აღმოცენებაც რა თქმა უნდა და ბუჩქოვნობასაც, ნუ ნორმალური შედეგია ბუჩქოვნობაზეც. მოგეხსენებათ ისედაც, რომ ეს არის საგაზაფხულო ქერია, გაზაფხულზე დაითესა და ამ შემთხვევაში ბუჩქოვნობა შედარებით ნაკლებია ხოლმე ვიდრე საშემო მდგომარეობაზე. ვინაიდან მიწა არც თუ ისე სახარბიელოა ქერის კულტურისთვის, ჩვენ გამოვიყენეთ აქ ფოთლოვანი კვება, მიწაში არ შეგვიტანია არანაირი სასუქი, ვინაიდან მიწას მაინც არც ამინდებმა შეგვიწყო, ასე ვთქვათ, ხელი და მიწასაც არ აქვს იმისი უნარი, რომ ეს საკვები ელემენტები დაიგროვოს და მცენარეს ასე თუ ისე მიაწოდოს. აღნიშნულ ფართობზე პირველი წამლობიდან დაახლოებით ერთ თვეში ჩატარდა უკვე მეორე ღონისძიება, სადაც ამ ღონისძიებაში ჩვენ შევიტანეთ უკვე ენერჯი, როტი და დეუ. მოგეხსენებათ, მე წეღანაც აღვნიშნე დეუს მნიშვნელობას, რომ მცენარეს ტენიანობა შეენარჩუნებინა, მასში არსებული სითხე შეენარჩუნებინა და ფოთლიდან არაეორთქლებინა, ვინაიდან გამოეყენებინა თავის სავეგეტაციო პერიოდში. ნუ ეს რაც შეეხება ქერის კულტურას, მაგრამ სხვადასხვა კულტურებზე დეუს გააჩნია ის უნარიც, რომ მცენარის ნაყოფი, თვითონ ფოთოლი დაიცვას უკვე მზის დამწრობისგანაც. რაც შეეხება როტის გამოყენებას არსებულ ფართობში, მე წეღან ვახსენე, რომ საკვები ელემენტებით ძალიან მწირია ეს მიწა და აქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ფოთლიდან მიგვეწოდებინა საკვები ელემენტები ამ სცენარისთვის, რამაც საბოლოო ჯამში იმოქმედა ზრდაზეც, თავთავის ზომასაც შეგვიძლია, რომ დავაკვირდეთ დაახლოებით რა ზომის თავთავი მივიღეთ. ეს უყველაფერი არის როტის და ენერჯის დამსახურება. ნუ შემდეგი ღონისძიება უკვე წამლობითი ღონისძიებები დასრულებულია. ჰერბიციდის შეტანა არ დაგჭირდა აღნიშნულ ფართობზე, იქიდან გამომდინარე, რომ სარეველები საერთოდ არ აღინიშნება. და ნუ საბოლოო ჯამში ხა უკვე დაველოდებით ხმობას. პროცესი არის ესეთი, რომ უკვე მარცვალი იწყებს გამაგრებას, თავთავიც ზომაში იზრდება ჯერ კიდევ, ბოლომდე არ არის ჩამოყალიბებული და საბოლოო ჯამშიც, როდესაც მოსავალს ავიღებთ, უკვე მაშინაც გვექნება შემდეგი ჩართვა და საბოლოო შედეგიც ასე თუ ისე შევაჯამოთ, რა და როგორი მოსავალს მივიღებთ.